ლივერპული და რეალი ენფილდზე განმეორებით მეოთხე ფინალს თამაშობენ. პირველი შეხვედრა რა რეალმა დამაჯერებლად 3-1 მოიგო, ვნიციუსმა დუბლი შეაგდო და მატჩი საუკეთესო მოთამაშეც გახდა. მოკლედ თავს ნამდვილი კონკიას ზღაპარი გადახდა რა. ხო და ეხლა მე იმედი მაქვს ეს ზღაპარი ენფილდზეც გაგრძელდება და ვნიციუსი იქ კვახად გადაიქცევა. გამარჯობა. განსხვავებულ მდგომარეობაში არიან გუნდები. ლივერპულს მხოლოდ ჩემპიონთა ლიგაზე დარჩა შანსები და ისიც მხოლოდ თეორიული. რაც შეეხება რეალს, რაც ელ კლასიკო მოიგო, ის უკვე ორ ფრონტზე იბრძვის. თუმცა თუ ამ ორი გუნდის თამაშის ხარის ერთმანეთს შევადარებთ, მიხვდებით რომ ნაფრონტალს ლივერპული უფრო გავს. მოგესალმებით ბიათაიმიდან. 3 დღის წინ რეალმა ელ კლასიკო ითამაშა და 2-1 გაიმარჯვა. ძალიან მაგარი თამაში გამოდგა. ბენზემამ ქუსლით შეაგდო, რეალი მეორე ადგილზე გადავიდა ლა ლიგაში და ასევე გაირკვა, რომ ბარსელონა დღევანდელი შემადგენლობით წყალბურთში უფრო ძლიერია ვიდრე ფეხბურთში. მნიშვნელოვანი თამაში მოიგო ლივერპულმაც და ენფილდზე 6-მატჩიანი წაუგებელი სერია შეწყვიტა. ძალიან რთული თამაში გამოდგა და ბოლო წუთებზე ტრენტ არნოლდის გოლით ლივერპულმა პრემიერ ლიგურად მოიგო. თუმცა 47 წუთზე ვარმა რობერტო ფირმინოს ისეთი გოლი გაუუქმა, უცებ მეგონა ლა ლიგას მოყურე. ამ ეპიზოდის გადაღების დროს ჯერ კიდევ უცნობია იქნება თუ არა რეალის განაცხადში აზარი. ზოგი გამომცემლობა ამბობს, რომ იქნებაო. ზოგი ამბობს, რომ არ იქნებაო. თუმცა მაგის გარეშეც ჩემი აზრით ზიდანმა ძალიან მაგარი გუნდი შეკრა. იმდენი ხანია ტრავმები აქვს აზარს, რომ ამასობაში ვინიციუსმაც ისწავლა კარში დარტყმა. მოდი ნახოთ, რა შეიძლება მოხდეს ბარში ლივერპული რეალის ყურების დროს, როცა სტუმარი და მიმტანი სხვადასხვა გუნდებს გულშემატკივრობენ. ოო, кай თამაში იქნება. გამარჯობა. უკაცრავად ჩვენმა შეგზარეულა ეს კერძი. ბოდიში, აი მირეკავენ აი ორი წუთი. არ არის პრობლემა, არ არის პრობლემა. ხო, ჩემი ძმა. ხო, ჰალა მადრიდ, დღეს ვიგებთ ბიჭო, ბაზარიც არ უნდა მაგას, ხო იცი? кай, кай, ეხა თამაში უყუროთ და დაგირიკო თამაშიდანე, кай. ბოდიში რა, ამერიკას და. ავაგისმე. აუ შეფიორაო. უკაცრავად, მაგრამ ჩვენმა შეგზარეულმა აი ეს კერძი აღარ გვაქვს და სხვა რამე უნდა შევიკეთოთ. ეს კერძი რა? კი, არ გვაქვს და სხვა რამე უნდა შევიკეთოთ. მე ეგრო მინდა. ბოდიში რა, ერთ ლუდით შეიძლება. აი ნებეთ, აი ეს უხება მეყარე. ეს რა არის? აა, უკაცრავად ეს ლუდი დამთავრდა და სანამ თამაში არ მოჩება აღარ იქნება. თავს გამოგისმით რა. ძალიან სასიბათო ნუტავს ლივერპული, არ შეიძლება გოლი გავიდეს გულს, არის ვინაბი გადაადგეს მანეს შეიძლება. მოიცა, ვინაბი თუმცა ბრაო, ბრაო ვინაბი გავს, რაც თამაშ ახლა პოზიციურად მოიგერეს რეალის ოლემენ შედევა, ისევ ლივერპული არნოლდი საჩო თამაშობს მიმალებან თავი მეორე საფუძე როგორ გადადი თამაშა. თუმცა ის ბევრ სასახლე მოსასახლე შეიძლება გულში ხარჩი მოაწყვანა ჩონდაცმა. რაშები ბიჭო რა. აი თქვენი ხინკალი. აუ შენ გაიხარ ერთი ეს თუ გამაბედნიერებდა. აა უკაცრავად პირბადე უნდა გაიკეთოთ. რა პირბადე ბიჭო? ანუ წესი ასეთი პირბადე უნდა გაიკეთოთ. პირბადე თამაში ჭამა შეუძლებელია რა პირბადე. კაი ერთი. ეგრე ვნიციუსის დუბლი შეუძლებელი იყო, მაგრამ ხო შეძენით? გაიკეთეთ რა თქმა უნდა. უკაცრავად თუ შეიძლება წესია რა. დაგეუბნები. გემრიელად მიერთი. ბოდიში მეგობარო, ერთი წუთი რა. აუ ზაგთ ხო, ორ კაცზე რო გაშავე მეგობარო მომიწეს რა. აა კი ბატონო, რომელი გუნდის ფანია? რეალის კაცო. აა მაშინ სამწუხაროდ აქ ვერ დავსავ, რეგულაციები გიგზავნოს. რავი, кай, ჰა 2 მეტრის იქით დასვი რა, დისტანცია დაუჭირე. აა არა, გასაგებია, მაგრამ რეალის ფანებს არის 40 მეტრიანი დისტანცია. აი მაქსიმუმად შეიძლება გავაკეთო აი ტერასაზე გავუშალო იქით და ზუსტად ღერძულა ხაზე უწეს 40 მეტრი, აი დავსვავ ეგ შეიძლება მაქსიმუმ გავაკეთო. აი არ მინდა, кай, სახლიდან უყურებს, кай. და პირბადე რა თუ შეიძლება. რაკენი ბიჭო? მე რაკენი? რა გაგატო გამორთე? მე ნახე რა დაიწყეს რა ნახე რა დაიწყეს ეს შუქის ჩაქრობები ისე. რა შუქის ჩაქრობები? ბაბუძღალებულია ბარი, რა შუქი რაკენი რა არის? ჩემო კარგო, აქ რა შუაში ლივერპულში დაიწყეს ისე ეს შუქის ჩაქრობები კაცო. საწყლები. რა მთავრობა ყავთ როგორ უძლებენ? რა. მოიცერთი მანჩესტერში თუ არის?
არა, არც იქ არის რა გეუბნები, საწყალი დედოფალი არ ვიცი რა. პირველ ერთ თუ შეიძლება. ჩემი პროგნოზია ლივერპული მოიგებს. მესმის რომ გუნდი ძალიან რთულ სიტუაციაშია, მაგრამ ყოველას გვახსოვს რომ ამაზე ორჯერ უფრო რთული სიტუაციებიდანაც გამოსულან. ფიქრობ იურგენ კლოპი ენფილდზე სულ სხვა ლივერპულს გამოიყვანს და ამ ძალიან პრინციპულ დაპირისპირებას რეალს მოუგებს და გააგრძელებს ენფილდზე მოგებათა სერიას. ანუ ჩემი პროგნოზია ლივერპულის ერთიანი. ჩემი პროგნოზია კი მეგობრებო რომ ორივე გუნდი გაიტანს. ლივერპულს აუცილებლად აქვს გასატანი გოლი, თანაც არაერთი თუ უნდა რომ ნახევარ ფინალში გადავიდეს. რაც შეეხება რეალს, 10 იანვრის შემდეგ ყველა გასვლით მატჩში აქვს გოლი გატანილი და არა მგონია რომ ვანდაიკის გარეშე დარჩენილ ლივერპულსთან გაუჭირდეს გოლის გატანა. ჩემი პროგნოზია რეალი პირველივე ტაიმში გაიტანს გოლს. რეალი შეიძლება რომ კამბექის შანსები ლივერპულს პირველივე ტაიმში შეუმციროს. ლივერპული რა თქმა უნდა შეტევით დაიწყებს თამაშს, რადგანაც მათ ორი გოლი მინიმუმ აქვს გასატანი და ამ შანსს რეალი კონტრშეტევებზე ფიქრობ რომ გამოიყენებს, შეუტევს და ერთ გოლს მაინც გაიტანს პირველ ტაიმში.